რომელიც არის იმის შანსი, რომ შესაძლოა ორივე გუნდისთვის გამოდგეს მნიშვნელოვანი გამოდის მიზნები არის მაღალ საფეხურებზე ჩემპიონატის დასრულება. ეს ყველაფერი უკვე გამოკვეთილია, ვიცით თუ რომელი გუნდი რისთვის იბრძვის მთელი სეზონის განმავლობაში. დღეს კი უკვე დიდი შანსით ყველაფერს გაეცემა პასუხი. წინ ორი ტური გვაქვს და შესაძლოა დღევანდელი მატჩიც აღმოჩნდეს გადამწყვეტი. დაიწყო შეხვედრა, დაიწყო იგი გორის დილამ, თონიკე კაპანაძემ შეიყვანა ბურთი თამაში. მე კი შემიძლია ერთ თვეში გვაქვს ორი გასამართი ტური მიმდინარე და შემდეგი ტურის შეხვედრები. აქედან გამომდინარე, ვინაიდან მატჩების შედეგები ახდენს გავლენას ერთმანეთზე, ის აპრობირებული მეთოდი, რომელიც არის დებულების მიხედვით სხვადასხვა ქვეყნის ჩემპიონატებში, ევროპულ ჩემპიონატებში, მოქმედებს საქართველოშიც და ორივე ბოლო ორივე ტურის ყველა შეხვედრა ერთი და იმავე დროს გაიმართება. შესაბამისად ამ მომენტშიც პარალელურად 4 შეხვედრა მიმდინარეობს და ბოლო ტურშიც მსგავსი მოცემულობა გვექნება. 5-ივე მატჩი გაიმართება ერთსა და იმავე დროს 13:00-სა და 30 წუთზე. პარალელურად მიმდინარე შეხვედრებს, რაც შეეხება, როგორც გითხარით, 4 მატჩი გვაქვს კიდევ და იქაც ძალიან ბევრი რამ შეიძლება გაირკვეს. შეიძლება შეიცვალოს ლიდერი ჩემპიონატში და ბევრ სხვა კითხვაზე შეიძლება ვნახოთ პასუხი. ოღონდ ჯერ ნახოთ გომისის ძალიან კარგი გამწვავება, შემდეგ დაბალი პასი საჯარიმოში ჟან ვიქტორის დარტყმა და ამ ცდელობიდან უკვე გაიტანა ბრაზილიელმა ლეგიონერმა, დაწინაურდა გორის დილა პრინციპში მალე და სტრაფი გოლით მე-14 წუთზე მოახერხა თავისი გუნდის წინ გაყვანა ჟან ვიქტორ გონსალვესმა. პირველი შანსი, რომელიც მიიღო მან და საკმაოდ ძლიერად შეასრულა ჯარიმა, არიყო ზუსტი, მოხვდა ბურთი ცოცხალ კედელში მდგომ ფეხბურთელებს და გადავიდა კუთხურზე. აი მეორე დარტყმული კი უკვე აღმოჩნდა ზუსტი, რაც არის იმის მაუწყებელი, რომ გორის დილა დაწინაურდა სტრაფ. სტუმრები უკვე იგებენ. იქამდე კი ძალიან კარგი კომბინაცია. ჯერ ჩიტეიშვილის დაწყებული შეტევა, მან გაითამაშა ბურთი გომისთან, მისი შესანიშნავი ცრუ მოძრაობები, რითაც შეძრა საჯარიმოში, გაუგორა ბურთი მარჯვნივ კლავაც ჩიტეიშვილს და მანაც მორიგი საგოლე გადაცემა მიითვალა. აქტივში ჟან ვიქტორმა კი შესანიშნავად დაარტყა, შესაძლოა იყო კიდეც იქ ასხლეტა, თუმცა არა ისეთი, რომ ეპიზოდის მიმდინარეობაზე გავლენა მნიშვნელოვნად მოეხდინა. სუფთად ეს გოლი ეკუთვნის ჟან ვიქტორს, რომელი ეპიზოდიდან დღევანდელ შეხვედრაში შექმნა თელავმა და შექმნა იგი მუჯირმა. ცვლილებაზე შემოსულმა ფეხბურთელებმა, ბაჩიაშვილმა და მუჯირმა დარტყმა და 1-1 პირველი ვერ, თუმცა მეორე შანსით ისარგებლა დავით მუჯირმა და აღადგინა წონასწორობა. 1-1 დაიგრა კავკასიონი არენა, არ არის სავსე, თუმცა ხარობს მთელი ის გულშემატკივართა არმია, რომელიც ესწრება ახლა დღევანდელ შეხვედრას. თავად მოიპოვა მუჯირმა ეს კუთხური, შემდეგ თავად შეასრულა თავური დარტყმით. გაითამაშეს ეს კუთხური, ახტა მუჯირი ყველას დაასწრო და უშანსოდ დატოვა აქ დებეტრე ბულის კერია. გამოიცნო შეცვლა ცეცაძემ და ალბათ ბოლო შეტევა. არა, არასდროს ამ შეტევას თავარი არბიტრი. სრულდება შეხვედრა, სრულდება ფრედ 1-1. ორივე გუნდს შეგვიძლია უსურვოთ წარმატებები და მადლობა მოუხადოთ დღევანდელ შეხვედრაში მონაწილეობისთვის.